ინტერვიუ პროფესიონალთან კატეგორია გათბობის ხელოსანი. რა პრობლემებია კარმა სისტემებთან ზამთარში? ჩემი თაობის არის და ვიდეო უფრო თაობის. ეცოდინებათ, რომ პირველ რიგში იყო ნავთზე მომუშავე ნავთქურა, იზახით კერასინკას და ამის შემდეგ პირველი მოდელი რაც გამოვიდა, ეს მოდელი იყო ირანული გამათბობლები, რომელიც არ იყო უსაფრთხო. და ამ გამათბობლების შემდეგ უკვე წამოვიდა კარმის გამათბობლები, რომელიც ყველამ აიტაცა, ეს რომელი კარმოხმარებლები მეუბნებიან, რომ კარმა არის შესაკეთებელი, მე აღმოჩნდება ხოლმე, რომ კარმა კი არა, ეს სხვა გამათბობლები. უბრალოდ კარმას ეძახიან ამ გამათბობლებს. პრობლემას წარმოადგენს კარმის მოდელში წვის კამერა. ნახშირორჟანგს გამოყოფს მოკლედ ფარსონკა, რომელიც დევს წვის კამერაში და წვის კამერას, რომელიც აქვს უკანა მხარეს კარმას, ბზარს იკეთებს უკანა მხარეს. ეს ბზარი მე დროთა განმავლობაში იკეთებს შოუს, ვიდან უშვებს CO-ს. თუმცა იმ რაოდენობით ვერ უშვებს, ეხლა რასაც შეიძლება გასქურა უშვებს. ავიღოთ ერთი კამფორა. სერვისები G. ყველა მომსახურება ერთ სივრცეში.